აი აქ დაბრძანდეს ჩემს პირისპირ, მობრძანდეს ეთერში, იმედი დარწმუნებული ვარ თქვენ უარს არ დიდი სიამოვნებით დაუთმობთ ეთერს. პირისპირ დაბრძანდეს და აი იქ ჩვენ შორის შედგება საუბარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ უხერხულობას იგრძნობს იმ ტექსტებთან დაკავშირებით, რასაც ის აფრქვევს სხვადასხვა ტელევიზიებით. თუ მას სურვილი ექნება, მე შემიძლია მის მიერ შერჩეულ ნებისმიერ ტელევიზიაში მივიდე და იქ მე კი არ გავუწვი ოპონირება. მან გამიწიოს მე ოპონირება. და გეტყვით რატო? თქვენ ბრძანეთ, რომ აქ ტონი შერბილებულიაო, იცით ახლა რაღაცნაირად მე ბატონ ტარიელს რო უსმენ, რაღაც საზეპიროს დაემსგავსა მისი ტექსტები. ყველა ტელევიზიაში არის აქ რაღაცა ჩარჩო და ერთი და იგივე ტექსტს ლაპარაკობს ყველგან. სიღრმეებში არ შედის. შეფასებებს ახდენს, მარტო რომ დამტკიცებულია, და რო კითხო რითია დამტკიცებულიო, აი თავაზო პირდაპირ ეთერს აქ პასუხობ, რითია დამტკიცებული, შეკითხვა მექნება პასუხი გასცე, შეკითხვა იქნება პასუხი გავცემ. რა პრობლემაა? მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში მსხვილი ტელევიზიების ეთერი მისთვის ღიაა და სამწუხაროდ არავინ არ დაინტერესებულა, რომ ეგ აქეთა მხარესაც დაუძახონ და ეგება ჩვენს გვაქვს რამე სათქმელი, ხო? ასეთი მიკერძოება და ორკესტრირებული ცალმხრივობა ცალკერში თამაში სადაური წესია. აი ესეც მეტყველებს იმაზე, რომ დაკვეთა არის. სიმართლე თუა ეს, მაგრამ დაკვეთა არის, რომ სიმართლე მიიჩქმალოს და ყალბი გარემოებები გავრცელდეს და ამ ხაზს გაყვენს უყველანი, რასაც პროკურატურა ხაზავს.